აი რა ის კლუბებში და ფიცენზე პარტიული რეიტინგი. ზოგადად თქვენ რა შინაარსი გამოიტანეთ ამ კლუბებიდან და ზოგადად რას ნიშნავს ეს პარტიისთვის არის თუ არა რაიმე ქსოვნი. დავამატებ აქ რომ 51%, ანუ ერთობლივად ოპოზიცია 51% აქვს, ანუ მეტი მართველ გუნდზე, მართველი გუნდი 23% ქართული ოცნება და სწორედ აი ამ ჩევლი გამომდინარე იქიდან რომ არჩევნები რომ ყოფილიყო 23% ამბობს იმას რომ მას მისცემდა ქართულ ოცნებას. ერთი თემა და ერთი კონტექსტია. შესაძლოა გიპასუხეთ ახლა. ჩემი დამოკიდებულება, ჩვენი დამოკიდებულება თქვენიცით ამ ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ კვლევებთან დაკავშირებით. დღესაც არაფერი არ შეცვლილა, ისევ იმას რზე ვარ და რა ვიცი, მე პირადად გეუბნებით გულწრფელად რომ არ ვენდობი ამ კვლევებს. არ ვენდობი იმიტომ რომ ჩვენ სტატისტიკას თუ გადავხედავ ყველა 2012 წლამდეც და მოყოლებული შემდეგ ჩვენ შეგიძლიათ ნახოთ ყველა კვლევა და რეალურ შედეგთან აცდენილი იყო ყოველთვის ეს ჩატარებული კვლევები. ბატონო, კაი, თქვენ ხართ რეიტინგში ყველაზე მაღალი პროცენტი გაქვთ, ანუ ესეც რეალობას აცდენილია აი ამ კვლევით? რასაც არენდობით? მე უნებიან რომ არ არის. არა, რო უსო ანუ ბაქრაძის შემდგომ არის. მართლ გუნდში მუდმივად ლიდერი ხართ მართლ გუნდში ამ კვლევით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მჭირდება არავის კვლევები. მე ძალიან კარგად ვიცი საზოგადოების დამოკიდებულება პარტია ქართული ოცნების მიმართ და პირადად ჩემს მიმართ. მე ყოველდღიური კომუნიკაცია მაქვს მოსახლეობასთან, არ დამიკარგავს ეს კომუნიკაცია, რაც პოლიტიკაში ვარ, ყოველდღიურ რეჟიმში. აი ზუსტად ასეთი პროექტების განხორციელების დროს ხვდებით ადგილობრივ მოსახლეობას, ვესაუბრებით, ვიღებთ მათ ტკივილს, რა ჭირდებათ, რა უნდა გაკეთდეს, რა არის მოსაწესრიგებელი, ვაცნობთ ჩვენ სამოქმედო გეგმებს. თუ რა გაკეთდება მომავალში, როგორი იქნება ხვალ მათი კონკრეტული უბანი, კონკრეტული რაიონი და ჩვენი დედაქალაქი. აი ეს არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ მრჩეველი დაკარგეთ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. იქ საუბარი იყო პროპორციულ არჩევნებზეც და საზოგადოების მოთხოვნა იყო, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასულიყო. ამიტომ დაკავშირებით. თქვენ თქვენსაც გაგახსენებთ, თქვენ თქვით რომ ნახე უმრავლესობა ვერ არჩევს პროპორციულს და მაჟორიტარს და იმ ადამიანებისგან ვინც არჩევს 78%, 78%-ვე ამბობს რომ უნდა ისევ მოდი ისევ აი თქვა თეორიულად ჩავთვალოთ რომ ეს არის სწორი კვლევა, ხო? რამდენმა იცის? აი თქვენ რასაც ამბობს, გამოკითხულიდან რამდენი ერკვევა პროპორციულს და მაჟორიტარულ სისტემებს შორის განსხვავებაში? იყო ეს შეკითხვა დასმული? რა განსხვავება პროპორციულ და მაჟორიტარულ? არა, არა. რამდენმა იცის? ხო. ადამიანთან რომ მიდიხარ, რაღაცას რო ეკითხები, ხო, იმან თუ არის ის, იმან რა პასუხი უნდა გაქვს? ამიტომ ჩემი კითხვა ლეგიტიმურია. არა, კითხვა იყო იცის თუ არ იცის, მერე კი და შემდგომ იყო იქეთა პროცენტი. ლეგიტიმურია რამდენმა, ხო, რამდენმა იცის ამ სისტემებს შორის განსხვავება? ბატონო, რაც შეეხება თავად პოლიტიკოსებს, აქ საუბარი იყო კიდევ ერთსაც დავამატებ, აი თეორიულად რო ავიღოთ, ხო? თეორიულად რო ავიღოთ, თქვათ სწორია. რატომ ნერვიულობენ მაშინ? რა აქვს ანერვიულობა? თუ ძალიან ოპოზიციას პარტია ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოსზე ორჯერ მეტი რეიტინგი აქვს, მაშინ რა ქონია სანერვიულო, ხო? მოსახლეობა გამოვა 2020 წელს და მიიღებს გადაწყვეტილებას საარჩევნო ყუთებთან. ნახეთ ოპოზიცია როგორი არის, ნახეთ ოპოზიცია რას ამბობს. თქვენი აზრით ამომრჩეველი ვერ ერკვევა ამ სისტემებში და ესე ბრმად დაწლებს მას? იცით რა, მოსახლეობის მე ასე ვფიქრობ, დარწმუნებული ვარ ამაში, რომ დიდი ნაწილისთვის არის სხვა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები. თვითონ სისტემებს რაც შეეხება, საარჩევნო სისტემებს გულისხმობ, დარწმუნებული ვარ, რომ დღეს რო ჩავიდეთ, არ ვიცი, ნებისმიერ ქალაქში, სოფელში ძალიან ბევრმა შეიძლება არიწოდეს დეტალურად რა განსხვავებებია ამ სისტემებს შორის. ეს ძალიან მარტივია და შეიძლება ეს არც უნდა იცოდეს. მათთვის მთავარი არის სხვა მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელიც უნდა იქნეს მოგვარებული, რომელიც უნდა იქნეს მოწესრიგებული და რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. ძალიან ოპოზიცია იცით რას ამბობს, რომ ეს კვლევების შედეგები ქონდა ოპოზიციას, ეს კვლევების შედეგი ქონდა მართულ გუნდს და ამიტომ ჩააგდო პროპორციული ოპოზიციას. აქ ესეთი შეფასება, ან ეშინოდათო და ამიტომ მაგალითად თქვენს გიპაზე ერთი წუთი. აი ამაზე რა პასუხს გასცემთ ოპოზიციას? დამისვით კითხვა, საცდაოდ გიპასუხებთ. ანუ ოპოზიცია ამბობს, რომ მართულ გუნდს წინასწარ ქონდა აი ეს კოლევის შედეგები, სადაც ჩანს რომ ოპოზიცია აქვს მაღალი შეფასება მართულ გუნდზე ორჯერ მეტი და სწორედ ამიტომ ჩააგდეს პროპორციულად. აი ამას რას უპასუხებთ? არ ვეთანხმებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ორჯერ მეტი რეიტინგი აქვს, მაშინ მათ საერთოდ პრობლემა არ ქონიათ, რა ზულაპარაკოთ საერთოდ? ჩაულებრივად ჩატარდება არჩევნები და მოიგებენ, ხო? იქნება საზოგადოების მხარდაჭერა, მოიგებს. სხვა შორის 2012 წელს რომელი სისტემით მოიგო ქართულმა ოცნებამ?
იმ პირობებში, როდესაც აი ყველაფერი ჯიბეში ედო ერთ ადამიანს, მიხეილ სააკაშვილს, ტელევიზიები, პრესა, ყველაფერი აბსოლუტურად. მეგობარი მეგობარს ვერ ელაპარაკებოდა, განსხვავებულ აზრს ვერ გამოხატავდა. ხო, გახსოვთ ეგ პერიოდი? თქვენ შეიძლება პატარები ხართ, არ გახსოვთ. ეს იყო გარკვეული წლების უკან 2012 წლამდე. მე ძალიან კარგად მახსოვს და ოჯახი არ დარჩენილა საქართველოში, ვისაც თავის თავზე, თავის მეგობარზე, ოჯახის ნათესავზე არ ეგრძნო ის ძალადობრივი რეჟიმი, რომელსაც წინა ხელისუფლება წარმოადგენდა. შესაბამისად, ჩვენ შვიდობიანად ყოველგვარი პრობლემების გარეშე, მოსახლეობის მხარდაჭერით, საზოგადოების თანადგომით, ზუსტად ამ სისტემით, საარჩევნო სისტემით, შერეული სისტემით მივაღწიეთ გამარჯვებას, რომელიც არის ასევე დემოკრატიული. მე ხა არ ვსაუბრობ იმაზე, მე რა დამოკიდებულება მაქვს, რას უჭერდი მხარს. აქ ეს არ არის. არის ორი სისტემა, ორივე არის დემოკრატიული, როგორც შერეული არსებული რაც არის, ასევე პროპორციული. არის კიდე სხვა სისტემები, რომლებიც მიღებულია, რომელიც დემოკრატიულია. ასე რომ ბატონო ხი, პოლიტიკურ ფიგურებზეც იყო ამ კლებაში საუბარი და ყველაზე უარყოფითი განწყობა იყო მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის მიმართ, სალომე ზურაბიშვილის მიმართ. იქ საუბარი იყო არაკომპეტენტურობის ნაწილზე და ნობის ნაწილზე. კლებებზე ხო გითხარით, ჩემი დამოკიდებულება. თქვენ თვლით, რომ ანუ პრეზიდენტთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი შეფასება? მე გითხარით კლებებზე ჩემი დამოკიდებულება. აი ბატონო, მაიცნე სიტყვა და თქვენ რეიტინგს მაში როგორ ახსნით? აი როგორ? მაგაზეც ხო გითხარით? ვერ გავიგებ ასე. ვერ ერკვევა ხალხი მაში, რასაც უპასუხა და ამიტომ უნდათ პროპორციული სისტემა. მე არ მითქვია ამიტომ უპასუხა. მე ნახეთ მეთქი რამდენმა პროცენტმა არის ის მეთქი. იგივე კლევაში თუ არის ეს შეკითხვა ლეგიტიმური იქნება. ხო? ხადი. ან ორი სისტემის განსხვავებაში. ვისი თქმა გინდა თქვენ მაჟორიტარული სისტემით? რა წიაჩვა არის და რა წესით აძლევდა? როგორ არის ცოდა? მან იცის ვინ იქნება მისი წარმომადგენელი პარლამენტში. როგორ არის? ეს გუშინ ხო არ მიდიოდია და ეს სისტემა არის რამოდენიმე 3-ათეული წელია, ხო? ამ სისტემით მოვდივართ. რაღაც გარკვეული სულებები იყო ამ მიმართულებით, ეხლაც იქნება სხვათაშორის ეუთოს აქვს მოთხოვნა, რომ ამ შერეულ სისტემაში გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს, რაზეც პარლამენტი მუშაობს. ახლა დეტალებში გამიჭირდება, იქ ბევრი ჩამონათვალი არის, დაფინანსებაზე არის, თქვათ სატელევიზიო რეკლამებზე არის, ბევრი რაღაცეები არის. გადაახტით თუ არა საერთაშორისო საზოგადოებას, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მაშკარად მოგიწოდეს იმისკენ, რომ ეს იყო დემოკრატიული. ანუ საერთაშორისო საზოგადოება. ანუ გასაგებია, რომ ანუ გატეხა თუ არა პირობა ხათ მოაწევა. საერთაშორისო საზოგადოება რა უნდა თქოს? რამე არაკანონიერი ჩავიდინეთ, არაკონსტიტუციური გააკეთეთ საქართველოს მოწმობამ რამე? კანონი დაარღვია? რა უნდა გააკეთოს საერთაშორისო ჩვენმა პარტნიორებმა? მათ გამოთქვეს წუხილი, როგორც ჩვენთან გუნჩი შიგნით ადამიანებმა, ვინც მხარს უჭერდა ამ პროპორციულ სისტემას, ეს ჩვენი შიდა პარტიული პრობლემაა, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ დაგვერწუნებინა ის ადამიანები, ვინც ეწინააღმდეგებოდა ამ სისტემის შემოღებას თავიდანვე, თორე ჩვენ არც კანონი დაგვირღვევია, არც კონსტიტუცია დაგვირღვევია. ეს ჩვენი პარტიული პრობლემაა. ჩვენი პარტიული პრობლემაა ეს. საზოგადოების პრობლემა. ზუსტად მეორეს მხრივ რო შევხედოთ, ჩვენ თუ უყურებთ დემოკრატიული პროცესების განვითარებას, შიგნით პარტიაში დემოკრატიულობას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო ადამიანების ჯგუფი, ვინც ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა ამას, იყო წინააღმდეგები. მათ ჰქონდა თავიანთი არგუმენტები, შეიძლება ჩემთვის, შეიძლება ჩემი თანაგუნდელების ვიღაცისთვის მისაღები იყო, ვიღაცისთვის არ იყო მისაღები, მაგრამ ნუ მოხდა ეს, რაც მოხდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს სისტემაც არის დემოკრატიული, არის ლეგიტიმური და ჩვეულებრივად მოგვიწევს 2020 წელს.